ჩავდექი და უკვე არ ვიცოდი რა მექნა. ტანსაცმელი ჩავიცვი და ტელეფონმა დარეკა. მეთქი არ უპასუხებ და არ გაჩერდა. უპასუხე იღაზავეს მეზობელმა ბავშვებმა. 40 წლის კაცი ხარ და დედა გირეკავს. რაო დედიკო? აბა ჩემი ბავშვი რა შვება? რა შვება? აბა ჩემი ბავშვი რა შვება? რა შვება? აბა ჩემი ბავშვი რა შვება? მთელი დღე ზის და სპორტებს ეთამაშება. მგონია მოგება არ არის უბრალოდ დათხოვა. ემიგრანტი დედიკო ყავს, ფულს უგზავნის. აი, რაც შეინტერესებს. და არ უნდა ტრაკის აწევა. არ უნდა. ტრაკის აწევა. რავი, არ წევს. არ უნდა ტრაკის აწევა. არ წევს და რა ვქნათ ახლა? ტრაკის აწევა. რავი. არ უნდა ტრაკის აწევა. 40 წელზე მეტად მას არაფერი არ ღლის. ცოლი უნდა, მაგრამ ფული ჯიბეშიც კი არ ქრის. მოვანასკებს, გადაკიდებს და როჟასაც არ ცვლის. შვილს მოუტყას თვლის, მამიკო გოგო შებერ დაგღლის. ჩემი ბიჭი გაიზრდება, ცოლს მოუტყავს მას პირს. მერე ჭიქას აწევს ოჯახისას მაგრად აცლის. სკოლაში ორებზე სწავლას არაფერი არ ჭრის, მარა თმები რომ ეცდება მამიკო შეაჭრის. მამიკო შეაჭრის, თავზე გადააჭრის, რაც ჭირს ამ პირს მეზობლებსა დათვლის. პირშიდან დაღლილი მოვა ცოლსაც გადააწნის. საჭმელი თუ არ დახვდება ბუდკაში შეაჭრის. 40 წელზე მეტად მას არაფერი არ ღლის. ცოლი უნდა, მაგრამ ფული ჯიბეშიც კი არ ქრის. მოვანასკებს, გადაკიდებს და როჟასაც არ ცვლის. შვილს მოუტყას თვლის, მამიკო გოგო შებერ დაგღლის. 40 წლის კაცი ხარ და დედა გირეკავს. 40 წლის კაცი ხარ და დედა გირეკავს. 40 წლის კაცი ხარ და დედა გირეკავს. აბა ჩემი ბავშვი რა შვება? რა შვება? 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 აბა ჩემი ბავშვი რა შვება? ტრაკს არ.